საქართველოში მძიმე დაავადებათა ნუსხაში შეტანილი ლეპტოსპიროზის შემთხვევები დადასტურდა. Ეს არის ინფექცია, რომელიც ადამიანის ორგანიზმში ღია და დამდგარი წყლის მიღებით ხდება. Გადამტანი კი ცხოველია. Симптомები მრავალფეროვანი: პირღებინება, დიარეა, გამონაყარი, კიდურების ტკივილი, მაღალი ტემპერატურა, გართულების შემთხვევაში თირკმლის უკმარისობა და მენინგიტიც კი. Როგორც ძლიერი საერთოსის თო გულისრევა, ღებინება, ყელის ტკივილი, ცხელება, გარემოცვალს და თვითონ ადამიანებს გონიათ, რომ ეს დაავადება შეიძლება იყოს ბანალური გრიპის ვირუსი, მაგრამ ახასიათებს ჰექტიური ცხელება უფრო ხანგრძლივად. Ასევე ახასიათებს ამ დაავადებას, თქვათ, გარკვეულ წილად 10%-ში მძიმე მიმდინარეობა, ეგრეთ წოდებული ველის დაავადებით არის ცნობილი, სადაც ღვიძლი და თირკმელი არის დაინტერესებული. Ასეპტიური მენინგიტის შემთხვევაში ასეთ პაციენტები გადადიან სამწუხაროდ მართვით სუნთქვაზე და მათი, თქვათ, გამოსავალი დამოკიდებულია სწორედ დროის შერჩეულ დროის მონაკვეთზე, რომ სწრაფად იქნეს აღმოჩენილი დაავადება. Amași ძალიან გვეხმარება, თქვა, დაავადებათა კონტროლი დაახლოებით 24 საათში ეჭვის მიტანის შემთხვევაში გვაქვს პასუხი უტყუარი. Აღმოჩენისთანავე სპეციფიკური მკურნალობით 100% შეჩება განკურნება, მაგრამ თუ არ იქნა სპეციფიკური მკურნალობა, რა თქმა უნდა, ასეთ პაციენტები მაღალი ალბათობით იღუპებიან. Მიმდინარე სეზონზე მხოლოდ საუნივერსიტეტო კლინიკაში ლეპტოსპიროზის უკვე 21 შემთხვევა დადასტურდა, მათგან 3 მძიმე მიმდინარეობით. Არიან გამოჯანმრთელებულებიც. ნესტან ბარქაია ამდრომდე რჩება სტაციონარში, თუმცა შეიძლება ითქვას, რომ მან დაავადების ურთულესი ფორმა უკვე დაამარცხა. Ცუდა შევიქენი მომაწვათ რაღაცა გულზე. Და სესხები, სესხებინება მომცა. წნევა სულ დაბალი მქონდა მაშინ. Გულისაც დავალი მქონდა, საერთოდ წნევა დავალი მქონდა. Მერე გამოიძახა ჩემ ბავშვებმა საძრაბო და მოხდი აქ მერვე სავანტყოფოში რეამინაციაში. Და დახმარება გამიწიეს, 29.5 მქონდა სიცხე. რეამინაციაში ერთი კვირა კიდე. Დაავადება სეზონურია, ღია წყლებში, ტბებში, პატარა მდინარეებში, წყაროს წყლებსა თუ ჭებში, ის ცხოველის თუ მღრღნელის შარდის ან მათი ნერწყვის მოხვედრით ვრცელდება. Თუ დაბინძურებული წყალი მოხვდა ადამიანის ორგანიზმში, ინფიცირების შანსი 98%-ია. ძირითადად ეს დაავადება ხვდება ადრეულ ზაფხულიდან გვიან შემოდგომამდე, სადღაც ივნისიდან ოქტომბრის პერიოდში გვაქვს ყველაზე მეტი შემთხვევა. Leptospirozi არის ზოონოზური ინფექცია, რომელიც მხოლოდ ცხოველიდან და ცხოველის, ასე თქვათ, შარდის და ექსკრემენტებით კონტაქტით ხდება გავრცელება და ადამიანზე და ადამიანზე მის გადადება ახდება. Როგორც წესი, ყველაზე ხშირად ინფიცირდებიან ხოლმე წყალთან კონტაქტის შედეგად, ანუ დამდგარ წყალთან, ეს არის ტბა, თქვათ, ჭა ან ასე შემდეგ. ინკუბაციური პერიოდი 2-დან 30 დღემდეა დაახლოებით, საშუალოდ 10 დღე. Zogadat simptomebi aris sakmaud mdzime kholme akhasiatebs gamonaqari, rogor tsesi aris hemoragiuli, anu sikhchaktsevebis tipis gamonaqari, sheimdeg vitardeba siqvitle, tvkat kanis da sklerebis, magali temperatura, tvkat shardis shemtsireba da ase shemdeg da sabolod miuqavart amas poliorganul ukvarisobamde da sheileba mdzime mimdinareobis dros samtsukharot shemtkhova damtavdes fatalurat sikvilt. Ინფექციის ამოცნობა მისი არაერთი სხვა დაავადებისთვის დამახასიათებელი სიმპტომიდან გამომდინარე რთულია. დაგვიანებული დიაგნოსტიკის და მკურნალობის შემთხვევაში კი მაღალია ლეტალობის შემთხვევები. ლეპტოსპიროზის ლაბორატორიული დადასტურება საქართველოში მხოლოდ ლუგარის ლაბორატორიაშია შესაძლებელი. Ეს არის სეროლოგია, რეფერენს ლაბორატორია ასრულებს ამას და ჩვენთან ლუგარის ცენტრია რეფერენსი, როგორც მოგეხსენებათ და რა მასალა უნდა გაიგზავნოს, ამასაც აქვს კრიტიკული მნიშვნელობა. იმიტომ თუ გვაქვს დაავადების პირველი ფაზა, სისხლში ეს ბაქტერია თავიდანვე არის, ანუ ბაქტერიემია, სისხლი და ცერებროსპინალური სითხე პირველ ფაზაში უნდა გაიგზავნოს გამოსაკვლევად. Ძალიან ბევრი შემთხვევა არის არადიაგნოსტირებული. საქართველოში სტატისტიკა არსებობს იმ შემთხვევების, ვისაც დაჭირდა ჰოსპიტალიზაცია, ხოლო ის შემთხვევები, რომლებიც მსუბუქი გრიპის მაგვარი მიმდინარეობით წავიდა, დიაგნოსტირებულია.
Leptospiros sahasiateps microepidafetkebebis zapkhuli sezonze infektsia ara mkholot sakartvelostvis, psoplio mashtabit tsarmoadges meditsinistvis gamotsovas. Mimdinare sezonze ki shemtkhovebi bevria regionshi Turketsa da Somkhetshi. Janmrtelobis msoplio organizatsiis rekomendatsia ki saertoa, davliot mkholot supta tsqali, romozets gatsemulia rekomendatsia rom is sasmelad vargisia.